ზალე ნახოს მოგვიგონი. როგორც მოგვიცით, დღეს არ ყოფილა საავადმყოფო პროგრამა წარმოქმნა, ამას რა თქმა უნდა შემდეგ ამას ჩამოყალიბდებით, როდესაც ავიხედოთ სტრუქტურაში. პროგრამის წარმოქმნის საოცრებლობა არ იყო დღეს ეს ეგში. თანხმობა ჩვენ მივეცეთ საკრებულოს წევრებმა, თანხმობა რომ მოხდეს დანიშნა. ხო და რა კრიტერიუმით, რა კრიტერიუმით? ა თავისი წარმოდგენილი განცხადებების საფუძველზე განცხადება იყო კი ორი განცხადება ყოველ ბიოგრაფია კი თავისი საკრებულოს აქვს უფლება დანიშნოს რამდენიმე ვისაც ჩათვლის საჭიროება ქალაქში ვაკუმირებს შეხედი იყო საჭირო იყო ხელმძღვანელის დანიშნა ამიტომ ვერ მოესწრო პროგრამის წარმოდგენა ფელიქსის ვიცნობთ თავის საქმიანობით ჯერ კიდე კონტროლის პანელიდან ვიცნობთ ანუ პროგრამა არ იყო საჭირო წარმოებული მე ძალიან კარგად ვიცი პაპუნას პროგრამა შეხედულებები ჩვენ მუნიციპალიტეტ ჩვენ ქალაქზე დამოკიდებულება მისი და ძველი გამგებელი რო წავიდა არ და რატო წავიდა არ იყო ეს საინტერესო ძველი გამგებლის წასვლა რა თქმა უნდა საკრებულოს დომაზე გამოქვეყნდა პირადი განცხადების საფუძველზე იქნა სამსახურიდან ის 6 წელი განმავლობაში მუშაობდა მინდა ვთქვა რომ საკმაოდ ნაბუფერად შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორები გადაღლის მომენტი გასვლება ჭირდება გამოწერად წინაპირობები არსებობდა იმისა რომ თქვენ გადაწყვიტეთ გამგებლად ხოლმაზე შემოგეთ ისეთ გეტყვის გულს ყველა რომ ეს იყო გარკვეული ჯგუფის პოლიცი კატოლიკე უსმების და ასევე საზოგადოების ხრიდან და გეუბნებათ რომ ეს იყო შემოთავაზება ფენი ინიციატივაც იყო რომ მას მიიღო მონაწილეობა მე პაპუნას ვიცნობ დიდი ხნის განმავლობაში იგი არის ძალიან ნორმალური ისეული ოჯახის წარმომადგენელი და ძალიან აქტიურად იყო ჩართული საარჩევნო პროცესში იგი იყო ერთ-ერთი კომისიის დამკვირვებელი ასე იყო პირველ საჯარო სკოლის უბანზე ბატონმა დავით ხმედაშვილმა გამოთხოვსული წავიდა და აქედან გამომდინარე რომ ქართული უცხოების წარმოადგენელი დანიშნა დღეს გამგებლად პაპონა კობელიძე რომელიც არის არაჩვეულური პიროვნება გორელი კაცი და ხალხმა ძალიან კარგად მიიღო და გორელებს მიულოს ახალი გამგებელი და დარწმუნებული ვარ ბატონი პაპუნა გაართმევს თავს კარგად და თითის საჩვენებელი გამგებელი იქნება